მოგესალმებით. CMB-ის გუნდში მიმდინარე ახალგაზრდა მუშაობა, ეგრეთ წოდებულ Endless Pools, რომლის მთელი პლუსი ისახავთ, რომ აუზში მონტაჟდება უკუდინების შექმნელი აპარატი, რომელიც რეგულირებით შექმნის სხვადასხვა სიჩქარის დინებას და იქნება ეგრეთ წოდებული სავარჯიშო ტრენაჟორი წყლის. Ანუ სხვადასხვა სიჩქარეში შეგეძლება თუნდაც ამ შემთხვევაში 4 მეტრიანი აუზია და გაუჩერებლად გასურველი დროის მანძილზე შეუჩერებლად ვარდის ცურვა. სხვადასხვა სიჩქარით. ეხლა მოშაობის პროცესია, ამიტომ რეგულირებას ჯერჯერობით ვერ შევძლებ. ცოტა ხანში კი შემოგთავაზებ ამ ახალ პროდუქტს.